მოგესალმებით. დღეს ჩემთვის ცოტა განსხვავებული დღე არის. განსხვავებულ რეჟიმში ვიმუშავებთ. საქმე იმაშია, რომ ჩემ გადაცემას ჰქვია მართვის მეცნიერული საფუძვლები. რა თქმა უნდა, მართვა ყველაფერს მოიცავს და აქ როგორც იტყვიან, ყველაფერი შეიძლება გაერთიანო, მაგრამ დღეს მე ჩვეულებრივად, როგორც გამოვდიოდი და ვლაპარაკობდი აი ამ თემებზე, აი ასეთი გადაცემა დღეს არ გვექნება. საქმე იმაშია, რომ რაღაცნაირად შეიძლება ვთქვათ, რომ შუქი გვირაბში გამოჩნდა. ჩვენი მცდელობა, ჩვენ ახლახან წერილი მივწერეთ პრემიერ-მინისტრ, პარლამენტის თავმჯდომარეს, პრეზიდენტს და 14 მარტში გვაქვს ღონისძიება დიდი გელათის გადაწყვეტილებების შემდგომი, ასე ვთქვათ, განხილვები და ის, რომ ჩვენ ჩვენი გეგმები გვაქვს და ის, რომ ჩვენ 21 პუნქტიანი პროგრამა გვაქვს და რომ დიდი ხანია ამ ის პოპულარიზაციას ვეწევით და აი ამ ბოლო წერილში, რომელიც ჩვენ ახლა ხელისუფლებას გაუგზავნეთ, იქ პირდაპირ დავწერეთ, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ 20 წლის მანძილზე 30 წერილზე მეტი დავწერეთ და პროგრამა გაუგზავნეთ ხელისუფლებას და არცერთზე არანაირი პასუხი არ მიგვიღია, რომ ხელისუფლება დღემდე აგრძელებდა იგნორირების რეჟიმში ყოფნას ჩვენს მიმართ, აი დღეს რაღაცა გამოჩნდა. გამოჩნდა ის, რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრი ბატონი ელგუჯა ქოჩიაშვილი, რომელიც ასევე არის დამფუძნებელი თავის ორგანიზაციის, თვითონ იტყვის, რომელიც რუსთავიდან არის, აი ამ ბატონმა მეცნიერთა კონგრესის სახელით მიწერა განათლების სამინისტროს იმის თაობაზე, რომ შეუძლიათ განახორციელონ სკოლებში, თუ შეუშვებენ, ანტი ნარკოტიკული პროპაგანდის გაწევა. კი ბატონო. და რომ ამაში კომპეტენტურები არიან და რაც თავარია, ხელისუფლებამ ეს დაიჯერა და მოგცა დადებითი პასუხი. კი ბატონო, მოგზანდით, ხომ ასეა? აი ამ თემაზე და მხოლოდ აი ამ თემის განსაკუთრებულობიდან გამომდინარე, ეს ჩემი დღევანდელი გადაცემა მთლიანად მიეძღვნება ამ თემას. ბატონო გუჯა, თქვენი უღრმესი მადლობა ბატონო ვახში მოწვევისათვის და დღევანდელი დღისთვის. პირველ რიგში მადლობას გადავხდი ჩვენ ტელემაყურებელს. მე ვიცი, რომ ყოველდღურად იზრდება მაყურებელთა რაოდენობა და ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, როგორც ტელევიზიისთვის, ისე ქვეყნის და საზოგადოებისთვის. და დავიწყოთ იქიდან, რომ მარტისთვია და სამი რიცხვი დედის დღე, როგორც შეიძლება არ მივლოცოთ ჩვენ ქართველ დედებ და საერთო დედებ დედამიწის ზურგზე. ასევე მომავალი 8 მარტი რა გადაჭრა და მთლიანობაში ქალებისთვია და ყველა დალუცული იყოს. ეხლა რაც შეეხება პირადად აი მაგწელთან დაკავშირებით, 2017-ში, როდესაც ჩამოვაყალიბე მე სრულწლებზე რომ მოძრობა 2017, მაშინ მიმართე გარანტებს მიშინ მინისტრ მაშინას ბატონი მიხეილ შენგელი იყო და თხოვე, რომ დაერთოთ, ნება რომ შევსულიყავით საჯარო სკოლებში, რუსთავში და ქვემოქალაქში და წაგვეკითხა ნარკომანიის საზღვაო პროპაგანდა. მივიღე დადებითი პასუხი მხედველობაში, მაგრამ ჩვენ წინააღმდეგი არა ვართ, ოღონდ სკოლებთან, სკოლა მაინც აქ დამოკიდებული არის და სკოლებთან 17 წელს? კი, 2017, რო ჩამოყალიბდა სრულასაკამდე რომ მოძრაობა, მაშინ მივმართე, ნუ მაშინ ვერა ეტო სამთოში მივმართე ბატონ მიხეილ შენგელს და მივიღე დადებითი პასუხი. ეხლა იმის შევედით რუსთავის საჯარო სკოლებში, ხუთ რუსთავის საჯარო სკოლაში შევედით. ყველამ ჩაიარა წინვალე, შეიძლება იყოს მაღალ დონეზე, არც მოველოდით მაგას. ორ ერთ გაჩიანის აზერბაიჯანის სკოლაში რო არა თქვა, რომ გუჯა მარტო ქართულ ბავშვებზე ზრუნავდა, სხვა არ აინტერესებს და პლუს მე ორ ბოლნისის სკოლაში კიდე. მთლიანობაში დავში ძალიან კმაყოფილი, არც მოველოდით შედეგს. თან ეხლა კონტინგენტი მყავდა საკმაოდ სერიოზული შერჩეული, ეხლა შემიძლია ჩამოთვალოს დიდებული ხალხი. პირველი იყო ქალბატონი ლია მარტაშვილი, ეს იყო პედაგოგი და ჟურნალისტი, დამსახურებული ჟურნალისტი და პლუს რუსთავის საპატიო მოქალაქე. ემზარ გოგოლაძე ყოველდღე საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, ცნობილი პიროვნება.
Batoni Givitumburde samqorod gardagvetsola, es uzdaqsoguli jurnalisti iqo devnili iqo tskhinvalidan da tskhinvale pironeb. Ai egret mizgavsi adamiani miar minexediet. Natatshi iqos imis suli. Batoni Yuri Belashvili sakhalko mtkmeli parlot leksepsatsats. Neli Manchkhayevili psikhologi წერალი, მომღერალი რა ვიც ყველაფერი სამკალბატონში. ასე რომ შემადგენლობა იყო საკმაოდ ძლიერი. აი ციფრებით რამდენი ადამიანია დაკავებული ამ პროგრამაში თქვენი მხრიდან? აი ახლა მაგას მოგახსენებთ, ჯერ ეს რაც გავიოდა საიდან მომეცა იმედი და ახლა კიდე არ დაგიმალავთ რაში რატო გაიგუდა ეს ახლა იმ შემდეგ გავიდა თითქმის 5 წელიწადი ხო და ახლა კი არ მომგონებია მაგრამ ჩვენ რო ვიყავით წასულები ახლა იტალია რო მოვიოთ იტალია საბერძნეთი და თურქეთი მაშინ იქ მოხდა რაღაცა ჩვენთვის წარმოუდგენელი რაღაცა სასტუმროში ვიყავით საბერძნეთში იტალია რო გადმოვიდით საბერძნეთში და რამის ალბათ პირველი 2 საათი იქნებოდა ისმის აი უაზრო პირი ადამიანს როცა უჭირს მესმის პირის აი ვაი დედამიშველი ან ეს პირი რაღაცა გამოხატავს ხო თავის კაცი პირის ბოდი გამოგამოთმოს ღრიალებს უაზროდ აი ვერ გაიგებ რა უნდა და მთელი ღამე ესე გათენდა გამოვიდით გარეთკენ ხედავთ სიმშვიდია მე ერთი პიროვნება იყო იქ რომელიც მოძრაობს იქ ქართველი არის 20 წელი ოჯახთი ქარ ჩასულა იმას ვკითხეთ ესე ეგო იცით რომ ნარკოტიკები თუ გაითიშებიან რომ გამრუდება ხათი იმანციანო ჩვენი ახალგაზრდობა ქართველობა და იხჩება ნარკოტიკებში და მე ერთი მოგვიყვა რომ თქვენო წარმოვიდგინეთ აი ესეთ სიტუაციაში როგორ თქვენ წუხეთ უსმენთო კაცი იყო ჩამოსულიო და თავის შვილი ნახა აი მდგომარეობაშიო და რო დაინახა შვილი ესე უაზრო წვირის და ვერაფერს უნდა გული გაუსხდა აი წარმოვიდგინეთ რა დონეზე ახლა ადამიანი ჩადის აქედან იქ რომ ნახო შვილი როგორ მუშაობს რა შრო უსასწავლოს და ხედავს რა მდგომარეობა დაინახა შვილი და აი ეს თემა დაიმართა აი ამ სიტუაციამ ჩემზე იმოქმედა და ისე და ხედავ რომ საქართველოს კი არა სოფლიოში ეს ნარკომანიის პრობლემა სერიოზულად არის და ვითომდეს ახლა ისეთი პატარა ერისთვის როგორიც ჩვენა ვართ რა გამოდის არა ეს თავისთავად ცხადია ძალიან აქტუალურია თემა მაგრამ აი 17-ში თქვენ რომ დაიწყეთ ეს მერე შეწყვიტეთ? შეწყვიტეთ. არ დაგიმალათ რა იცი რუსთავში და ქვემოქალაქში საკუთარი ფინანსებით მოვედით ამ სიტუაციაში. რუსთავში და ქვემოქალაქში საკუთარი ფინანსები და იმით მოვედით ჩევედით სკოლებში და იქითკენ უკვე საჭირო იყო გასვლა მთლიანად მასშტაბი რომ გარდაცვლილი ფინანსები იყო საჭირო. ეხლა აღარ ვიტყვი ვის მიმართე რა მიმართე მიმართე წელობი დაგვეხმართ მარტო საწოლის თანხა მოვითხოვე და ნუ პასუხი არ გამცეს და პასუხი არ გამცეს ესე იგი მიხვდი რომ უარი იყო აღარ დაიწყე მე რა ჩაკერკიდება არცის არცის მარა ეხლა რომ ხედავ რომ ძალიან ცუდად არის საქმე გადავწყვიტე მე თუ რა ცხინება იქნება უნდა ამას მივახციო თუ გვინდა ჩვენ რაღაცა ეშველოს აი ამ ქალაქს და ამ ქვეყანას მარტო ჩვენ ქალაქზე არა რა თქმა უნდა საუბარი აუცილებლად ეს საკითხი მისახედი პლუს მაქს გამოცდილება ვიცი უკვე რაგზე მაშინ სუნოლიდან დავიწყეთ წარმოგიდგენია და ძალიან კმაყოფილი დარჩა როგორც ბავშვები ისე თვითონ ბავშვებს მშობლები პედაგოგები სკოლის დირექტორები აი ხურალტაშით გვაცილებდნენ იქ და გამოდიოდით და ეს გუნდი რომ შევკრიბე პირველად სულ ყველა შევყავ და გავაფრთხილე არ დაგინახოთ ბავშვებს დაელაპარაკოთ რომ თქვენ ვიღაცა ხართ და რაღაცას წარმოვადგენთ დაელაპარაკოთ რომ შვილი შვილებს თქვენ შვილებს და ეს ძალიან თბილა და ეს ამ პროცესმა ძალიან კარგად იმუშავა. მე მახსოვს, აღარ მახსოვს, თქვენი მეოცე სკოლაში ვიყავი და ერთ-ერთი ბავშვი მოვიდა და გვეუბნება იქ რომ ჩემთან მოვიდა უშოთ. ჩვენო გვეგონა მოხვიდეთ და ლექციებს კითხავს დაგვიწყებით და რა კარგი არის კიდე როდის მომზადებით და ჩვენ ყოველთვის მიგიღებთ სიამოვნებითო. აი ესე თუ მიუდგებით ბავშვებს დაუხსნით, მე ახლა პასუხს წაგიკითხავ, მე ძალიან კარგად წერია პასუხში. აი ესე ბავშვებს თუ მიუდგებით დაუცილებლად რაღაცა ეშველება. რა თქმა უნდა მთლიანად ვერ მოვწუთ ეს გამოიწვია, მაგრამ რაღაცა ხომანი შეიძლება და ვიღაც ვიღაცებს ხომანი გადავარჩი. ჩვენ ვინდა ფინანსებს ამ პროგრამას? ახლა დაფინანსება რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ მე ჯერ სხვა კუთხით ვისაუბროთ, რაც მე მაინტერესებს და მანდამდეც მე მივალთ აუცილებლად. პირველ რიგში ახლა მე მინდა აღნიშნო ბატონ მიხეილს რომ წერილი მიწერე, მე მინდა იმათი პასუხი ერთ-ერთ მომენტი წაგიკითხოთ ახლა უკაცრავად. კი ბატონო, წაგიკითხეთ. იმიტომ რომ ეს არის ძალიან საინტერესო. ეს პასუხი არა მინისტრის. არა, ჯერ მე რომ მიწერე და მე პასუხსაც რა თქმა უნდა თავისთავად. აა ეს რომ მივწერი არ გვინდა იმიტომ რომ ვიცით ის თემა. აი პასუხი იმათი როგორი არის.
სრულიად საქართველოს მოძრაობა 2017 წლის ბატონებს უნდა კოჩიაშვილს. ჯერ აქაც მინდა გამოყო ეს მომენტი, თქვენ წარმოვიდგინეთ, როდესაც მე წერდი იქ წერდნენ პირველი წერებოდა ბლანკზე, ეხლა წეგრე წერია საქართველოს მრავალთა კავშირის პრეზიდენტი და ეროვნული მოძრაობა 2017 წლის თავმჯდომარე უნდა კოჩიაშვილი. აქ ის არასამთავრო მოხსნილია და პირდაპირ სრულიად საქართველოს ეროვნული მოძრაობა 2017 წლის თავმჯდომარე. ხო მარტივია, მაგრამ უკვე მე სიამოვნა რომ აი ეროვნულმა რაღაცა ყურადღება მიაქცია მთავრობამ. გამიგეთ, ამის არ დანახოთ, არ დაფიქსირება არ შეიძლება. ეს უკვე ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო. მე მოგიწევთ წაგიკითხავთ რა იყო და როგორ იყო. ბატონ ელგუჯა კოჩია საქართველოს გარდაცვალების მეცნიერების სამინისტროში შემოსულია თქვენი წერილი რეგისტრაციის ნომერი 630-13, რომელიც ეხება თხოვნას საჯარო სკოლებში ნარკომანიის პრობლემებთან დაკავშირებულ საკითხების მოგვარებაზე და პოეზიის დღეების ჩატარების თაობაზე. სკოლამდელი ზოგადი განათლების განვითარების დეპარტამენტი გაეცნო წარმოდგენილ კორესპონდენციას სასიკეთო ნარკომანიის წინააღმდეგ მიღებული მიმართული პროპაგანდა და მოსწავლეებში ამ კუთხით ცნობიერების ამაღლება. აი ეს მარტო ბოლოწიანდადება ყველაფერს ნიშნავს უკვე, რომ მათთვის ეს მისაღები, რომ ბავშვებში ამაღლეს ცნობიერება. ეხლა მე თუ ჩემ ასაკში დავიწყებ ნარკოტიკების მიღებას და თუ რაღაც კიდე მსგავს სულს და უმედურებას, ეს ყოა ჩემ მშობლების ბრალ და ჩემი პედაგოგებისა, ხო? მაგრამ ბავშვმა, რომელიც არის ის საეწავდეს რაჯობია იქ რომ შეხვა და აუხსნი, 100-დან 1 წრო გადავაჭრე ბავშვი, მაინც იკეთია, ხო? მაინც ისულა და რაღაცას ნიშნავს და ერთს კი არა, მე დაკნო ბავშვს აუხსნით, ბევრი გაიგებს ამას და გააჩნია კიდე ვინ აუხსნის. მე ვფიქრობ, რომ კონტინგენტი ისევ სერიოზული კონტინგენტი უნდა იყოს აუცილებლად, ვინც სკოლებში შევა და რა თქმა უნდა სკოლებში მათთანაც მეც დავდიოდი. ჩვენ ყველამ საქმე უნდა აკეთოთ ის, რაც სასარგებლოები იქნება. მე ვაკეთებ და ის, რომ დღეს მაგალითად ერთი პარტია არის ხელისუფლებაში და ის რაღაცნაირად მე დამეხმარება იმაში, რომ მე გავაკეთო კარგი საქმე ქვეყნისათვის, ეს არ უნდა იყოს მიზეზი იმისა, რომ მე ახალ არჩევნებში თუ ნახე უკეთესი პარტია, რომელიც უფრო უკეთეს გააკეთებს, რომ იმას ხმა არ მიჭედა და არა, მაკუთი შეიძლება სხვაობა იყოს ათაშორის, მაგრამ იმიტომა ჩვენი საგემჭელობა რომ კარგით დღეს ახლა დავინახავთ რა არის მთავარი და კარგით კარგით კი ახლა ამასთან დაკავშირებით კიდევ გეტყვით ცოტა უფრო ჩემი ხედვების საერთგენი ყურება. მე მინდა რომ 2024 წელს ეხლა არ არის ეს ის საქმე, რომ ჩვენ ერთ დღეში მოვიდოთ საქართველოს, მე დამჭირდება ამას სერიოზული დრო. საქართველოს მასშტაბით მაშინ როდესაც თქვენ გრაფიკი უნდა დაამუშავოთ, ხო? გრაფიკით, მარტო გრაფიკზე არა საქმე, ჯერ კონტინგენტი გვინდა. ყველა რაიონში, ყველა სოფელში, ყველა სკოლაში მინდა შესვლა. თუ კი ვიმუშავთ, ყველგან უნდა ვიმუშავოთ. და რატო გეუბნებით, ეხლა 2017-ში მე როდესაც შევიდი სკოლებში, მაშინ საქართველოს მასშტაბით იყო 2482 სკოლა. საქართველოს მასშტაბით და არ უჯო 30 საჯარო სკოლა და 2000 2482 თითქმის 2500 სკოლამდე იყო საქართველოს მასშტაბით. კი და ეხლა არ ვიცი, არ გადავიმოწმებია რომ სიმართლეა, მაგრამ რაღაი პასუხი მოვიდა დადებითი, მე მზათავრო ყველაფერში ჩავიხედე. და ამიტომ მინდოდა ეს თქვენი ტელევიზია რომ მადლობა გადაუხადო ამ გარკვეულ სამინისტროს, აი ესე გულთან მიიტანა ეროვნულ საქმეს, ეროვნულ საქმე და მაგისთვის. და ეხლა გარდა ამისა კიდე დღეს პირველად ვაჟღერებ მე. მე მინდა რომ მთავრობა ჩაერთოს 2024 წელს. ჩემი სურვილია, ან თხოვნა, ან მოთხოვნა, როგორც წინ ესე დავარქვათ, რომ 2024 წელი გამოცხადდეს ნარკომანიის საწინააღმდეგო ბრძოლის წელიწადად. მე 2003-ში ამ წელიწადში რასაც შევძლებ, ჩემი ვალი იქნება რომ დავაკომპლექტო ყველგან ყველაფერი, რა თქმა უნდა დავიწყებ რუსთავში კიდევაც შეცვლას პარლოთ, მაგრამ მთლიანად ხომ ვერ შევძლებ, ეს ვერ მოასწრებ, ეს გამორიცხულია, საკმაოდ შრომატევადი არის. გარდა ამისა, პლუს ხარჯებთან დაკავშირებულ წაღებს თქვენ სწორი აღნიშნეთ. ეს ერთი საკითხი. ეხლა მეორე საკითხი. პარალელურად რა შეიძლება შევთავაზოთ ჩვენ მთავრობას? პირველად ვიძახი ახლა ამას და თქვენი აზრით მაინტერესებს რა თქმა უნდა სადგომიცი თქვენ ბრძანდებით და რა პირობებს ბრძანდებით. ჩემი გადმოსახედიდან დაუშვათ 2482 სკოლა არსებობს, ხო? კიდე ამ სკოლებში რამდენი კლასებია, მაგას ყველაფერს დავადგენ მე. ჩვენ ვითხოვთ მე-7 კლასიდან მე-12 კლასამდე ყველას შეუტაროთ ეს აგიტაცია, პროპაგანდა. და რა ვფიქრობთ ახლა პარალელურად, თუ კი მთავრობა დაინტერესდება, ხო ვიცით, რომ რამდენი ქალბატონი იყოფება საზღვარგარეთ ემიგრაციაში. გარდა ზემოთ ჩამოთვლილი ხალხისა, მე ვინ ჩამოთვალე, ვინც უნდა შევიდეს და პროპაგანდა გაწიოს, პარალელურად მჭირდება ყველა სკოლაში, ყველა კლასში, როგორც ისე კლასში, მშობლეთა წარმომადგენელი.
რომელიც მხარს დაუჭერს ჩვენთან ერთად კონტაქტში იქნება და ყველა ურთიერთობა გვექნება მასთან. ამიტომ მე შემიძლია ესეთი რაღაცა შევთავაზო, მთავრობა საერთოდ რამდენი მისაღები იქნება, მაგათთვის რომ აი ეს პედაგოგი, ვისთან მშობლები მე ვინც მინდა, აუცილებელი არ არის დედა იყოს, ბებია იყოს, იყოს ქალბატონი იყოს, ახლა მე იმდო ვიძახე რომ ქალბატონი უფრო გულთან მიიტანს, მაინც მეტად ის არის. და ხო არ არის ესეთი იდეა მისაღები, რომ დაუშვათ საზღვარგარეთ რო არიან ჩვენი ქალბატონები. იმათ შევთავაზოთ ჩამობძანე და თავიანთ შვილებს გაუწიონ აი ეს გვერდში დგომა. და ამ იმ ქალბატონების ხელფასები მთავრობა მაიღოს თავის ხარჯს. თქვენ როს როგორ იტყვით? აი რა აზრისა იქნებით? ყველა ქალბატონს აკავს, ან შვილი ყავს, ან შვილიშვილი ყავს, ან ვიღაც აკავს და რო აქ რო არ მე დავშე ჩავედი, იგი რუსთავი თქვა თუ მინდა ჩავედი, იქ დაველაპარაკე და იმ შობლი იქნება ჩემი თანა ასე თქვა მინდა თანამშობლად გინდა დავაყოთ. კლაში მარა. დაუშვათ ჩვენ ეს მომენტი შევწვიდოთ, თუ მთავრობას უნდა რომ დაიწყოს დაბრუნება ჩვენი ემიგრანტებისა, ხო? უკვე არის საშუალება რაღაცნაირად გადაუხადოს ხელფასზე, ყველა ხო არ ჩამოის ხალხი იქიდანაც. და რაღაცნაირად გადაუხადონ რომ დასაქმდნენ ემიგრანტები, ქალბატონები დაბრუნდნენ და მიხედონ თავიანთ თავიანთ შვილიშვილებს და ამაში გადაუხადონ ხელფასზე. ესე იგი თქვენ იმ ემიგრანტებზე ლაპარაკობთ, რომელთა შვილები აქ სკოლებში სწავლობენ? კი ბატონო, გინდა შვილი, გინდა შვილიშვილი. ხო, მაგრამ ის იმიტომ აწასული, რომ ეს არჩინოს და იმას რომ ჩამოვიდა. ხო და ახლა მოხედეთ, მე მესმის რომ შვილი. ეს ესე იგი მთელი დიდი კომპლექსური პროგრამა უნდა გამოვიდეს, ხო? კი, უნდა გამოვიდეს დიდი კომპლექსური პრობლემა. თუ გინდა ქვეყანას მიიხედოს, მოიხედოს საფუძვლიანად ემიგრანტიც დაიძრა საკეთკეთ. როდესაც ხომ უნდა დაადგეს საშუალო, ხო? ჩვენ თუ ველოდებით იმას, რომ 100 ქარხანას ააშენებინ, 1000 ქარხანას, ეგრე რო არ ხდება, ხო ხედავთ? ამიტომ თუ გვინდა ჩვენ რაღაცნაირად ვიფიქროთ, ამ ხალბატონებს მივცეთ რაღაცა და ახლა გადაუხადოთ. Ну, რაღაცა ამას დაშვა უნდა ამას. Ара, ვიცი, მე არ უძახი, მე უბრალოდ პირლად ვაჟღერებ ამას, ხო? მე ხო არ უძახი, რომ გათვლი მაგ და ის ამას. შეიძლება რაღაცა შევთავაზოთ, თუ გვინდა ჩვენ ემიგრანტების დაბრუნება, ყველა ის ხალხი კიდე როგორ ჩამოვლენ ფაქტია. არა, ნუ აი ხო ხედავთ, თუ აი უნდა ხელისუფლებას ემიგრანტების დაბრუნება ჯერჯერობით ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ იქით წავიდეს. კი ბატონო, ჩვენ შევთავაზოთ. უნდა უნდა აგერ მეც არ მეგონა, მაგრამ შეიძლება პასუხი მომდერა განათლების სამინისტრო, ხო? იქნება უნდა და რა შეუყვეროთ, წინას არაზე უთხრათ. ბატონო, ეს აი ეს პროგრამა, ეს ჯერჯერობით უნდა დაიწეროს. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა თეორიის დონეზე ვიძახი მე ამას. ეს განხილოთ ჩვენ. კი ბატონო. კონგრესზე. კი ბატონო. ჩვენს მეცნიერთა კონგრესზე. და მე ეს როგორც გამზადებული პროგრამა უნდა შევთავაზოთ. კი ბატონო. როგორც სხვა დანარჩენებს ვაკეთებთ. აი ეს ვაკეთებთ პროგრამას და თავაზობთ. პარალელურად. აი მე რა ვთავაზობ? დაუშვათ ის ვარიანტი არ გამოვიდა, მთავრობა წინააღმდეგია მაგისურ დაბრუნდნენ ემიგრანტები, ხო? მეორე ვარიანტს თავაზობ, რომ მე დავივლი ამ დაუშვოთ ყველა სკოლებს და შევხვდები ამ მშობლებსაც და დაუწყებ ზედა სოციალურ დაუცველებს. ვინც არის სოციალურ დაუცველი, იმ ოჯახებს და იყოს ზედა დასაქმებული და იმან მიიღოს ახლა ის აღარ მოითხოვს მილიონებს, მაგრამ მინიმუმს მოითხოვს. მაგრამ ისეთნაირად, რომ იმ სოციალურ დაუცველს მე რო ვიყავი რუსთავის მერობის კანდიდატი ბოლო ადგილობრივ არჩევნებზე, მე გავაჟღერე ეს, რომ მე ვისაც დავასაქმე, მე თუ ვიქნები ქალაქის მერი, მე ვისაც დავასაქმე მეთქვი, მე იმას სოციალურ დაუცველს მოუხსნიე. მაგრამ ვინც თავისი დასაქმება ეძებს საკუთ იმას არ მოუხსნა. რა გამოდის ჩვენ იმას აქ რაღაცა თავის სოციალურ ის ყოფნის, აღარ რაღაც მუშაობა უნდა, არაფერი ყოფნის, იცით რომ თუ დაიწყოს მუშაობას მოუხსნიან იმას. ესე იგი ვაჩერებ ჩვენ ამას, ხო? ამიტომ მოეხსნას იმას სოციალურ დაუცველი სტატუსი, მაგრამ ის ხელფასი რაც აქვს, ხელფასია თუ რაცა ის მიიღოს ისევ იმას. რაღაცნაირად ხალხი ხარ და ხომ უნდა გადაიხედოთ, გადავიხედოთ. ნუ ახლა მე ვინავარ, მაგრამ პოზიციაზე ვთავრობ, ხომ უნდა გაიხედოთ. კარგი, და ახლა აი ეს ორი პოზიცია მინდა რომ დავაფიქსიროთ. ერთი არის ვარიანტი ის, რომ გვინდა ქალბატონები ემიგრანტები ვინც არიან, დაბრუნდნენ და მათი შვილები და შვილები და შვილიშვილები რაღაცნაირად აქვს ჩაერთონ ჩვენთან ურთიერთობაში, კონტაქტში შემოვიდნენ და მეორე კიდე თუ ისინი უარსიტყვიან და ან არ შეხდება მზად ეგ ვარიანტი, მაშინ ვეძებოთ მეორე გზა, რომ ადი მე საცაციო სკოლებში ახლა ნებართვა გვაქვს მოცემული, ყველგან მოძებნის სოციალურ დაუცველ მშობლებს, რომ იმათან ქონდეს კონტაქტი. აი აქ გადახდა როგორ იქნება, რომ ერთი ვიცი რომ ფინანსების გარეშე არ გამო არაფერი, მაგრამ ამას აჭირდება მილიონები. პირველ რიგში მე გული შემკივა, მთელი რუსთავი თვითონ შემოვარ, მე არაფერი შემოსავალი არ მაქვს, მე არ ტუტულებ არ დამალარებს, მაგრამ ხომ მაინც გავაკეთე რაღაცა, ხო შევძელი
და თუ კი მთავრობას მთავრობა რატომ უნდა გიდგეს მოჭიეთი, აბა ლოგიკურად ვიმიჩნევ და რატო. ეხლა სულ სხვა შედარება არის, მე ერთი ხუთი წლის წინ ვიყავ წერალთა კავშირში. ვახტანგ გოგოლაძე იყო ჩვენი ორგანიზაციის წევრი, ეს იყო საქართველოს ამაგდარი წერა. დამსახურებული ბრწყინვალე პიროვნება, იშვიათი ადამიანი. სამწუხაროდ გარდაიცვალა ნატეში იყო სიმისული. და ამ პიროვნებას კაზახსტანში ჰქონდა ნაცხოვრები და იმ საღამოს ესწრებოდა კაზახსტანის ელჩიც. იმ შეხვედრას და ამ ეხლაც ამაგ დაჭი 5 წლის ისე ჩამჩა გულში რომ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში რაც საერთოდ დაიშალა 6 მილიონი ემიგრანტი დავაბრუნეთ. კაცი ამაყობდა, უხავდა რომ 6 მილიონი დავაბრუნდა, ჩვენ 6 ადამიანს დავაბრუნოთ. თუ რაღაცა გავაკეთეთ ამ კუთხით. თუ არ დავიწყეთ, თუ რაღაცა არ მოვიდა თავში ან აზრი, ვიშრომოთ ყველა, მე შრომ არ მეზარება. არა, თემა რა თქმა უნდა ორივე შესახები თემა არის. ერთი რომ ემიგრანტებს ეხება, მეორე ნარკომანი 25 წელი გამოცხადეს ნარკომანის და ემიგრანტების დაბრუნებული. თუნდაც 100 დაო 1000 დაობრუნოთ, რაღაცა გავაკეთოთ ამ კუთხით. და გამოცხადეს რა, როცა იქნება ხომ დავიწყოთ. ის ასი ქარხანა თუ 1000 ქარხანა როცა აშენებინ, აშენ ჩვენ ხო მაგის წინამდგომი არავ და აშენ და დააბრუნო, მაგრამ ესე მარტივად ვარ ხერხდება ხომ ხედავთ. კარგავ საერთოდ. აქედან ადამიანი რომ მიდის, გინდა არ და ახლა უწესებს იწყოს და ეჩვევა სხვა გზებს და სხვა ცხოვრებით ცხოვრობს. რა დიდი ქვეყანა ჩვენა ვართ ახლა რომ ან რა მომავალი გვაქვს ჩვენ. ძალიან ცუდი მდგომარეობა არის ბატონო ვახში. იკარგება ყველაფერი აბსოლუტურად. ого деда ара сакатуру და მე უნდა გადადოს წაცის გაძილი ბავშვი გინახი ერთეს ბატონო ჩვენ ახლა დარჩა 3 წუთი და თქვენ 3 წუთით თქვენ განკარგულებაშია უგრმესი მადლობა აი ვინც ჩვენ გვისმინა ამ გადაცემაში საბოლოოდ რა უნდა დარჩეს კიდევ ერთხელ გავუმეორებთ პირველ რიგში მადლობის მოსახდელად მოვიდი აქ რომ გადაუხადა მადლობა განათლების სამინისტროს მეორე რიგში მინდა რომ თუ არის საშუალება რომ ხალხი დაბრუნდნენ ემიგრანტები არის გზა და მე ვთავაზობ ამას მთავრობას არ მინდა სამართლო მაგრამ მილიონები იკარგება ბიუჯეტში და ეს მილიონები მოახმარონ არის საშუალება ფინანსური ახლა რომ დაბრუნდეს ქალბატონები იქიდან თუ არ მოხერხდება ეგ ემ სკოლებს შეძლო აუცილებელია და ამას ჩვენ მაინც გავაკეთოთ მაინც მიახდოთ როგორც იქნება და მეორე კიდე რომ თუ ვერ შედებენ ემიგრანტები დაბრუნებას მაშინ უნდა მოძებნოთ სოციალურ დაუცველები დედები რომლებიც ნამდვილად მიშედავენ აი თავიანთ შვილებს და აი კლასებს რასაც ჩვენ ჩავაბარებთ და მიზანი არის ჩვენი რომ შევიდეთ საერთო სკოლაში ნარკომანია შეწყდეს საქართველოში არ შეწყდება ეს არ არის ეს მარტივი მაგრამ კონსულტაჟი ვიბრძოლოთ ამისთვის მაგრამ ვიბრძოლოთ ამისთვის ამ ნაბიჯს დგამთ და იწყებთ ამ სამუშაოს და აი ეს რასაც თქვენ ამბობთ რომ ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს აი ეს პროგრამის სახით უნდა დაწეროთ და მაგაზე აუცილებლად აუცილებლად მე მაგ პროგრამას მოგაწვდი და მე ალბათ ნაბიჯი იქნება დაგვიხილავთ მათ აუცილებლად იმიტომ რომ აქ ფინანსებთან იქნება დაკავშირებული აუცილებლად და თავისთავადვე რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ეს ორი უაღრესად საჭირო როტო პრობლემა ორივე თამა ესე იგი როგორც ნარკომანიასთან და ასევე ემიგრანტების დაბრუნებასთან იმიტომ რომ აი ემიგრანტების დიდი რაოდენობით გასვლამ საქართველოდან უფრო გაამძაფრა ეს ნარკომანიის პრობლემა საქართველოში, იმიტომ რომ უდედოდ დაჩენილი შვილები ავტომატურად სასანკის განსაკუთრებით რა თქმა უნდა დაადგნენ აი ამ დამღუპელ გზას და ესე იგი იმისათვის რომ ეს შეწყდეს იგივე ესე იგი ეს სოლი სოლით უნდა გამოიტანო ხო რუსებსა კლინ კლინში დაეცაო ესე იგი ეს დედების იმიგრაციამ გამოიწვია და ესე იგი დედები უნდა დავაბრუნოთ სრულიად ეს კომპლექსური პროგრამა უნდა შედგეს ეგ აგვა ჩადებული მიზნად რომ გარდა ამ ნარკომანს ეს ხო ჩვენი პროფესია და მაგას გავაკეთე ამ შეჭიანება აი თუმთავრობა არ დაგვეხმარა ემიგრანტების დაბრუნებაში მაგუთით ვარ მაგრამ მიზეზი აქ საკმაოდ სერიოზულ თავრობას ეს ხალხი თამთან თავრობისაც ხო კარგია. ამათ ხელში დაბრუნება ეს ემიგრანტები კორუფციულ ტყვეში, ერთ დღეში არ დაბრუნებენ, მაგრამ ხო დაიწყება ძურები. მე მაგ ერთი კითხვა დავამატოთ 23-ში. როდის გექნება თქვენ ეს გამზადებული პროგრამა სერიოზულად განსახილველი? დაახლოებით ალბათ 10 დღეში. დაახლოებით 10 დღეში. 10 დღეში. კი.
ძალიან კარგი დაჩვენეთ და შევკრიბეთ მაყურებელს, რომ ჩვენ ამ თემით კიდევ არაერთხელ გამოვალთ და იქნება ეს არის პრობლემა. Серьёзная проблема есть. Исет патара мцირეერისთვის, როგორც ჩვენა ვართ, ჯერ რა ვართ, მე რუსთავის ტელევიზიაში მივიწეს, მაგასთან დაგვდა მაშინაც ეგავთქვი. ერთი პარტია რო გაედინება და ვიცჩებია ნარკოტიკებში, არანაირი მომავალი არ აქვს ჩვენ ქვეყანას. არანაირი. Და ამიტომ რაღაცა ვიფიქრო, თუ გინდა დარჩეს რაღაცა ამ ისტორიას რომ მივიყვარდა წინაგრებ რომ მიმირეთ, როგორ არ მივტირიოთ, მეტი რა დაგჩვენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რო ვეღარ აქვს და რო უნდა ვიმოქმედეთ, ეს ხო ფაქტია. რაღაცა ხო უნდა ვაკეთოთ. ამ ლაპარაკით უნდა დავამთავროთ ეს ლაპარაკი და გადავიდეთ საქმეზე, რაღაცა გავაკეთოთ. მე არ ვიცი, არ ამგონია რომ მთავრობამ რაღაც ბატონო მიხეჭხეკეთ, მაგრამ ესე კარგად მოგწერა ჩვენ, მოგმართა ხო? არ ამგონია რომ მთავრობამ უარიგდოს დახმარებაზე. უღრმესი მადლობა ჩვენ ტელემაყურებელს, უღრმესი მადლობა თქვენ ბატონო ვახში და ვითანამშრომლოთ. ვითანამშრომლოთ ერის და ქვეყნის საკეთილდღეოდ. და საზოგადოებაც იმედია ჩაერთვება ამ პროგრამაში და მიიღებს აუცილებლად. ყველა ეხლა ეს აღნიშნავ კიდევ ვინც არის დამოკიდებული მე და საერთო ეროვნული საქმეა. დიახ. ვინც არის დამოკიდებული მე მათ არ ვეხები. არცოთა ერთხელ და მარა ვინც ახალგაზრდები არიან მიხედოთ რომ ისინიც არ გადაიჭეხონ მზაზე. ჩემი სტუმარი იყო ბატონი ევგუჯა კოჩიაშვილი რუსთავიდან. თავისი პროგრამით, თავისი პროექტით, რომელიც ნაწილია და ორგანული ნაწილია მეცნიერთა კონგრესის, ბატონ ევგუჯა არის მეცნიერთა კონგრესის აქტიური წევრი და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა მოხარული ვართ ამ პროგრამაში მივიღოთ აქტიური მონაწილეობა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა.